განნახებთ რა კლასები არის: მენსორი, ვულკანუს, ბრაბუსები, ჩვეულებრივ მერსედეს, მაიბახები და ასე შემდეგ. ეს არის ლუქს მინივენები. შეხედეთ, ასეთი სალონებით. აქ ეკრანი, თავისთავად მასაჟი და ეს ყველაფერი, რასაც ქვია, ეგრეთ წოდებული ნამაროტკები და კომფორტები, ყველაფერი აქვს. უბრალოდ სხვადასხვანაირი განლაგებები აქვს და ცოტა სხვადასხვანაირი კომპლექტაციები შეხედეთ აქ ორი კაცისთვის, თუმცა აქაც არის კიდე გადმოსაკეცი ორი სავარძელი და დიდი ეკრანიც არის აქ მაცივარი ვისკი, აქ კიდე ჭიქები შამპანიური და ასე შემდეგ, თავისთავად მასაჟები ყველაფერი. ეს ცოტა სხვანაირია, ნახეთ როგორი ჭერი აქვს, პანორამაც აქვს და რაღაც მოწყობილობა, იქ შუქები და დისკოთეკა მთელი ამბავი. შეხედეთ. თავისთავად პულტები, ყველანაირი პულტები რო ვაწარმოოთ, აქაც პულტი არის. შეხედეთ. ძალიან ლამაზი ავტომობილები. მაგ ავტომობილების შესაძლებლობა ჩამოყვანის გვაქვს. ნახეთ. აი, რანაირიც გაგიხარდებათ ეს ყველაფერი შეიძლება ჩამოგიტანოთ ჩინეთიდან. ეს არის ყველაფერი ჩინეთიდან. აქაც ნახეთ. მაღალი კლასის ლუქს მინივენები. იმერი მოტორს. ასეთი ლუქს მინივენები თუ დაგაინტერესებთ, ზოგი არის ასე ეკრანებით, მაღლაც დამატებითი ერთი. ეს მენსერი. თუ დაგაინტერესებთ ესეთი ვიტოები, ვ კლასები, იმერი მოტორს. დროებით.